რეალიზმი მომზადებულია სრულად ქონის მიერ. აბლავ გაიშალე. იყო და არა იყო რა? იყო ერთი გაჭირვებული ქვრივი კაცი. თავის ამ ვაჟთან ერთად ერთჯერ ქვეშ ცხოვრობდა. Ara, ეს არა. Ai? Ai ეს. Dilamshidobisa Giots. Dilamshidobisa ime. Giots Klopstogi. Upros vašs Jokelierkva. Shuotanas Emily. Samidan qvelaze umzroski. Max. Gamarjoba Lotte. Man drasaketeb. Me? Варджишоп. Лоте, რა ხდება? ლოტეს დანახვისთანავე მაქს ყველაფერი ავიწყდებოდა. ისიც გადაუწყდა რომ ხეზე იმიტომ აძრა ლოტესთვის ფიტრის რტორო მოეწყვიდა. ეხ ლოტე, ისიც რომ წესით შინ დღის რძე უნდა მიეტადა. და ახლა დრო იყო ხიდან ძირს ჩამოსულიყო. ისევ მე. მაქს რძეს ად არის. ახლა ვემოვიდან. დღას ბერტა ერქვა. საშინელი ხასიათი ჰქონდა. რაც მანამდე არავინ იცოდა. არა. მაქს რძე. ძირს დაიღვარა. წუ ხვარ. არა უშავს. ეს ყველა შეიძლება დამოსვლოდა. მხოლოდ მაქს, სულ ასეთი რამეები რატომ მოგდის? კარგი, ჩვენ წავედით. შვილებო, ძალიან მეცნელება თქვენი გაშვება. ვიცით, мама, უნდა წავიდეთ. შენ კი მოდი აქ. წასვლის წინ ერთხელაც გითაგებ თავში. ასე გასწიეს უფროსმა ძმებმა სამოგზაუროდ. რათა რაიმე ხელობა შეესწავლათ. ალბათ გვენიცით. мама, მეც რატომ არ მიშვებ სამოგზაუროდ? ისევ თავიდან იწყებ? მე შევძლებდი მუშაობას. ვისწავლიდი, სალში ფულ შემოვიშენ? ხო. ხომ იცი, მსოფლიოს ნახვაზე მეტად არაფერი მსურს. მაგ შენ ხომ თხის მოწოლას არ შეგიძლია. თუ მსოფლიოს მონახულება გსურს, კეთილი ინებე და ბერტან აკადულის პირას საძოვარზე გაიყვანე. ბავშვი ხომ აღარ ვარ. თანაც გული მიგრძნობს. დიდ სამყაროში დიდი საქმეები მელოდება. თავგადასავლები უცხო ქვეყნები. ექვსივე ოკეანეს გადავსურავდი. მეკობრეებს შევებრძოლებოდი. განაშვიდი არ არის? რა? ოკეანე შვიდია და არა ექვსი. ხო, შვიდია, მაგრამ ზოგი ამბობს სულაც 8 არისო. მაგრამ აქაურობა სამუდამოდ მაინც არ დავტოვებ. მაინც რატომ გინდა წასვლა? იმიტომ რომ კაცი ვარ. კაცი კი სახლიდან უნდა გავიდეს და ქვეყანა ნახოს. რა კაცინებს? იმიტომ რომ ზუსტად შემხელახარ. შენ თუ უკვე კაცი ხარ, მაშინ მე უკვე ქალი უნდა მერქვას. რას ქვია კაცი თუ ვარ? ვარ კიდეც. ლოტე. უნდა დავიდე. დანახდი? ისე დავნაყრდი, ერთ ფოტოსაც კი ვეღარ შევჭამ. კარგი. თუ კი მართლა წახვალ სამოგზაუროდ. ოდეს მე ხომ დაბრუნდები? გპირდები. იქნებ ხუთი ოკეანეს ვიმყოფინო. ან სულაც სამი. აბა. ამჯერად ყველაფერი სწორად გააკეთე. რა თქმა უნდა. ფრის დაპურებას რა უნდა? ისეთი მაძღარია, ერთ ფოთოლსაც კი ვეღარ შეჭამს. საიდან უნდა ვიყო მაძღარი? ნაკადული გადავკეკე, ერთი ფოთოლიც ვერ ვიპოვე. რაო, რა თქვი? მშია. ოხ, მაქს. ტყუის. სულ უბრალო საქმესაც კი ვერ განდობს კაცი. გეუნები ნაჭამია. მშია.
ჩია. მართლა არანაირი საქმისთვის არ ვარგიხარ. ხის უფრო გჯერა თუ ჩემი? Საკუთარი სახლიდან ქურდი ვიტიპარები. Რა ვქნა? დღას ჩემზე მეტად ენდობი. დღას რატომ უნდა ეთქვა ტყუილი? იმიტომ რომ სიმართლეს მე ვამბობ. უცხო მხარეში მარტო დაიღუპები. დაგიმტკიცებ რომ ასე არ არის. მაშინ წადი. ოღონდ მანამ ნუ დაბრუნდები ვიდრე რამეს არ მიაღწევ. Manamde ara. Unde te-ai gândit după? Mi-ai dichar? Uite? Mă gândesc că drumul de gasul e gol. Zidreșen. Cum se pierde dau brun de pimentki? Asta ți-i kneba. Mai tare. Ევრი არაფერია. გმადლობ. რომ არ დამივიწყო. როგორ დაგივიწყებ? ეს არ მოხდება. არასოდეს. Ასე დაიწყო მაქსმა თავისი მოგზაურობა. ცხოვრებაში პირველად აღმოჩნდა სახლიდან შორს. Სულ მარტო. ძალიან შორს. Და ძალიან მარტო. არის აქვინმე? Vin har. Geli? Tu datvi. Tu moćveneba. Goniš jobs ukan da ubrunde. Zagli. Sadhar. Aket modi. Zagli švilo. Რომ გიპოვით ცემაში მოგკლავ. ჩემთვის ჯერ დაუსჯელად არავის უკმენია. სათხარ, გამოდი ძაღლო. წყეული არსება. გადავრჩით. ასე რატომ ხმაურობ ძაღლო? Შენიერესი დილაა, ხომ ასეა? ვინ ხართ? საკითხი ასე დგას. შენ ვინ ხარ? ეს ჩვენი ტყეა.
Da, ჩვენ დღეში გავლის საფასური ყველამ უნდა გადაიხადოს. წესია ასეთი. Ხოლო ვინც წეს დარღვევს, კარგი დღე არ დაადგება. თქვენ ყაჩაღები ხართ? ყაჩაღები რა უხეში სიტყვაა. ჩვენ საქმიანი ადამიანები ვართ. Მაგრამ მე არაფერი მაქვს. უქონელი მგზავრი ვარ. Და ამ ტოპრაკში რა გაქვს? Არაფერია. Მართლა არაფერია. Შემიძლია დავიფიცო რომ გემრიელის უნი მომდის. Რას უნი? არაფერი მესმის. შებოლილი ძეხვის უნია. შენთან საქმიანი შემოთავაზება მაქვს. რა შემოთავაზება? Რა და შენი ტოპრაკის ყიდვა მინდა? Mi s-a născut răspunsemt. Modi ase vtkvat. Sicoțles. Chven toprak igvergeba shenki sicoțles shekcheba. Zalzet patiosani shemotavozeba. Nachet. Idiotebo, gaikidet. Sait migechkarebat batona. გაიქეცით, თქვენ საფრთხე გემუქრებათ. მე არაფრის და არავისი არ მეშინია. გამარჯობა, პარტნიორო. ტოპრაკი მოგვეცი. ჯერ ძაღლი გაუშვით. ეს კარგი აზრი არისო. რა გარანტია გვაქვს, რომ არ მოგვატყუებ? ჯერ შენ მოგვეცი ტოპრაკი, მე კი ძაღლს მოგცემ. პატიოსან სიტყვას გაძლევ. პატიოსან სიტყვას? Ehrenwort? Sakmiani katsis sitqvas. Boitsadet? Boitsadet? Zmurat gavigot. Ara? Sam tanabar natilat. Nugeshinia patara. Utseli migmuis. Zalian mshia. Vitsi rom shens kshia. Sait garbikhar. ადგილი გაათავისუფლე. ნამცხვარი გამოვაცხე. ნამცხვარი. რა ბედი აქვს? გონი მოცვის უნდა იყოს. მოიცადე, რა საკეთებ? Шен вин хар. Шечерди. Стек. Сайт. Шечерди. Шечерди. ჩემი მშვენიერი ნამცხვარი. ახალს გამოაცხობ. კვერცხი დაგვიმთავრდა. არა. ეს ქურდობა. ჩვენ კი ქურდები არ ვართ. პატარა ყაჩაღო, სასჯელის სახით ყაჩაღს შეგარქმევ. რა სიტყვი ყაჩაღო? სულ ერთი თითქმა რომ მოვატეხო. არა. ეს არ შეიძლება. მაშინ ტყის ყაჩაღებზე უკეთესები რითი ვართ? ძალიან მწუხარ რომ ძაღლმა მოგპარათ. აიღეთ. ჩემი ძაღლი ცუდი არ არის. უბრალოდ მშიერია, სულ ეს არის. ნუ გაუწყრებით. რა უნდა ვთქვა? ნახვამდის. მოიცადე, გაჩერდი. რა გქვია? მაქსი. ეს შენი მუცელია, ასე რომ ღმოის მაქს. ვინც ასე იქცევა, შეუძლებელია ცუდი ადამიანი იყოს. მოდი, დაგვიჯექი და ჩვენთან ერთად ნამცხვარი მიირთვი. სერიოზულად? სწორედ ეს უნდა მეთქვა. დიახ, დიახ. ყაჩაღს რა უყო? სათხედავ ყაჩაღს. არა, ასე ჩემ ძალს ქვია, ყაჩაღი. მაშინ ერთნაჭერ სისიც მიიღებს. მასაც ნამცხვარს მისე? აბა, რას ვიზამ. მოდი აქ, ყაჩაღო. ასეთი გემრიელი ნამცხვარი არასოდეს მიჭამია. აკაური არ ჩანხარ. არა. მოგზაურობ, რაიმე ხელობის შესწავლა მინდა. სამისო ჯერ ახალგაზრდა ხარ. ამა ჩემი სასეთლის. მაგრამ ღონეც მაქვს, მონდომებაც და საკმარისადაც დიდი ვარ.
Mai ți rachelobis ce stau la ghinda. Am să ger armi picrie. Homam povger badarahar. Icnep ce mi mai uglis mzgavsat terzi gamohuide. Terzi? Ho. Rad omacara. Mi-am gândit moment o neba. Helpas verga da ghihtit magram. Sul vera pers. Titona zvale bismeti araperi gagocinia. Ce intanit hovreb? Gajmevt, gasmevt. Rogor arminda. Acea gai gone rogor gami martla. Terzi unda gamohuide. Ase da itro maxima ahalit hovreba. Terzi schelo ba bevradu pror tulișe sa stauli gamot gavidre max sarmoet gina. Tavadac, bevris motmena mouzia, da terzac. Erthelac sadem. Erthelac sadem. Erthelac sadem. Ai? Vici, ertrelat zdi. Urai me zarmate bat huapus. Sak ma utzule li vidmea. Maxi gargi bitia. Gargi terzi vera sobis gamova. Da vidre Maxi terzi schelo bishe sa saulat kuela vones hmarovda. Misitma iogeli durglobas saulobda. Nahet cemi pirvelis kami. Ho aba, sheo mozmat? Mes camis damzadeba gasavle tu sahanelasi. Skamis, hodak ide vertkhl tsade. Meorets mas. Emilsats. Tavidan tsotati gaujirda. Aba, rao. Nachet. Emil, pkvils vam zadept tu talaks. Pkvils, dai maxore. Kargi pkvili imdenat minda unda igos rom sruliat ukharo aminchits ki. Tepis rom daqri unda gaiphandas. Kidev ertkhel sade. Ase gavida mteli erti tseli. Samive zma khelobis shesastavlat gulmodgini dirjeboda. Ai isit, modis. Lote permer stalers, tavisi vajis Johannis danis noga da utgvedia. Drouli caris, gilocat, sasole vinaris. Lote, homici, mamashenis gardes vale bishemdek, sakmes vegara udivart. Amito mac goni vruli ikne batuk ishen da Johanni... Me? Amas unda gau gocolat? Ho, ertmanec hom vavšo videlic novt. Tanas tkoen zdegaci lebit bevri mitzak vavs, est tkoen tuis dzalze carpiani ikneba. Carpiani? Dioch. Mere, siguaruli? Meki megoare bida. Siguaruli tavis tavat mova. Tavis droze arts cem tu sukit haus vin mes. Dave la barakebi. Dit hans nu shegua gonept, bic slebi emateba. Ču eni shetak meba dalashia. Lode. Kto, gamige. Aserat om mekcevi. Șesadlo a Johanni șeni oțnebis mama kaci araris, magram is da mama misi da gvehmarebian. Me sva mama kaci ar mjirdeba, Maxim qavs. Ego sakmori da karapshuta rodis unda daivitqo. Vinicis saertot tu davrundeba. Piroba momtsa. Johanni qochagia. Gulmodgine da saimedo. Morcha da gatavda. Johans gakhvebi tsolat. Mas mere, rats maxma, rogur cikna nemsisa da zapis mohmareba aituisa. Ert mșeni ertres, pirveli șarvali șegera. Zadaris! Aba kacago, rogoria. Esraris. Ai rogori șarvali unda șegegera. Vagiere, ce dati gansovdeba? Ce dati?
Arapit arkaus. Amas vinca itoms. Iseti kaci arme guleba. Es tom arat samsue romar chazvres. Romar chazvres samisot ragats movi pikre. Rakhdeba. Am bichra ma ucher ho agar vici. Es rami gikerebia. Akhlave gachvenebt es chemi gamogoneba aqimebi davarkvi. Aba? Chems namushevalze? Rasit guit. Und? Razris khart. Mi amis araperi mesmis. Ikneb mama chemi martels ambobs. Araprad var gikharo. Ese igi verts shin daubrundebi. Tave khart lotes vnakhav. Eh, Hachaho. Gamar joba zia klopstak. Maxis gan rame ambavi tu aris. Araperi. Rame khomar mohda. Dagonebuli chanxart. Ra gamakharebs, mas shemdeg rats Maxi tsavida. Bertastan ertat sul marto davch. Ahlav nano pasem katsrad rom movekeci. Vechube, Berta ratom ar daapuremetki. Es misi tsaslis tsina dges mohda? Namdvilad vititkha kargad daanaqra. Rasambob. Berta mteli dge zovda. Ar mesmis. Titon vetkva. Ise davnaqrdi, ert fotolsats ki veghar shevjamo. Ese igi Maxma qualaperi sorad gaageta. Me ubralot gagekhumret. Cesi, ce nu da mesaje? Aki erti potolic vervi poveo? Akmodi. Gaetri e ce mi sa hlidan. Matku ora piru tua. Tvali ta garda mena ho. Maxi da brundeba. Zatom khara se darts munebuli. Imitam ram dam pirda. Badoni modis. Namdvilat kiris puls moqtqobs. Saugeteso ksovili gadmoiget, me da velaparagebi. Keteli igos tkveni mobzaneba badono. Ridgem sakhurot. Ek titonats itsit. Bali gadamixadet an sakhli datsalet. Tsotats gvadrovet badono. Tsotats? Ukve sakmaot gadrovet. Otminebis fiala amebso. Tkven savladidebas valshi tsavighebt. Heinz, Kunz? Gevedrebit. Ktkhovt. Rogorski shevdlebt qvelapers gadagi. Ori tseli amas meobnebit. Rat shegvizlia qvelapers vaketebt. Ara. Ara ktkhovt, amas nuzaigebt. Rambavia. Ar gvadzevs batono. Chemo batono es araperia, sul araperi. Egra aris. Vervsni. Khis chamonajers gavs. Diakh sul araperia. Khis usargeblo najeria. Mama chemisgan saxsorat damrcha. Qvelaperi uremze datvirtet. Ახალი შარვალი ხომ არ გასაჭიროებად. ეს გაგცვეთიათ და თლად მოხდენილად ვერ გამოიყურება. ჩემს მეუღლეს თქვენთვის შესაფერისი რამე უსათუოდ ექნება. ასე იყოს. თუ კი მართლა აღმოაჩნდა საჩემო შარვალი, შესაძლოა შეღავათიც გაგიწიოთ. Heinz, Kunz, ცოტა ხნით შეჭერდით. გმადლობთ კეთილშობილო ბატონო. გარწმუნებთ არინანებთ. მისი ზომის არც ერთი შარვალი არ მაქვს. გამოძებნე. Ara, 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 arces varga. Ak gamobelilia, ak mijers. Garda amisa, dzreba. Ver vidan iset charulebs gamudvebit rom dzreba. Diah tken, cheulebrivi katsi rodi bzandebit. Aramed, ra. Rogor gitkhrat. Tken, ra. Tken sruliat gansakutrebuli tezoebi gakvt. Mere, am განსაკუთრებული თეძოებისთვის შესაფერისი შარვალი თუ გაქვთ? Რა თქმა უნდა გვაქვს. Ხომ გვაქვს? Როგორ არა? Ოღონდ სად? ახლავე ისეთი შარვალი მომიტანეთ, რომ მომერგოს. თუ არა და ჩემი მსახურები თავიანთ საქმეს გააგრძელებენ. დიახ ბატონო, განვაგრძობთ. ამაზე რა სიტყვით?
Egar gamouchino. Es tken armogergebat. Asek goniat? Es sharvali momazomet. Akhlave batono. Es gansakutrebuli samosia. Sort tkenistana gansakutrebul batons rom sheepereba. Raia pasiani ksoilia. Es sanimushu modelia. Ცხადია, თქვენ ასეთ შარვალს საუკეთესო ქსოვილისგან დაგიმზადებთ. ხომ არ გაგიჟებულ ხარ? ეს საჭიმებიანი სისულე როგორ შესთავაზე? ბიჭს თავი დაანებე. ეს რა არის? არა, ამას ვერ დავიჯერებ. ასეთ ვიცოდი. დავიღუპეთ. ეს შარვალი. ეს შარვალი. მომიტევეთ, ბატონო. Ara, armogitebet. Ეს შარვალი პირველ რიგში უნდა გეჩვენებინათ. Ამაზე მოსახერხებელი შარვალი სიცოცხლეში ამცმია. შეხედათ, ყველგან კარგად მაქვს თანაც? არ მძრება. აი, ამის წყალობით. ეს აჭიმებია, ბატონო. შესანიშნავია. შემიკერეთ 3. Ara, 5. A, 10, 10 ასეთი შარვალი. საუკეთესო ხარისხის სხვადასხვა ქსოვილისგან. ზუსტად. ეს კი მეცმევა. შეჩერდით. ყველაფერი უკან შეიტანეთ. დაუჩქარეთ, დაუჩქარეთ. რა შესანიშნავია? აღარ სად მიჭერს? მომავალ კვირას გამოგივლით ახალი შარვლების დასაღებად. რა თქმა უნდა, ბატონო. მაქსი და თერძი საქმე შეუდგნენ. ერთმანეთის მიყოლებით 10 შარვალი შეკერეს. და კვირა რომ მილია, შეგვეთაც მზად იყო. მზად არის. ბატონი მოვიდა. მარტო არ არის. მოგესალმებით, დიდო ბატონო. ამ ბატონებსაც ასეთივე ბრიჯები სურთ. ოღონდ ასეთივე ბრეტელებით. უკაცრავად. ვერ გავიგე. რას გულისხმობთ, ბატონო? ალბათ შარვალი უნდათ. დიახასია. ქალაქში შარვლის ნაცვლად ბრიჯებს ამბობენ. აჭმების ნაცვლად კი ბრეტელებს. სადაც უნდა მივიდე, ყველგან მეკითხებიან ეს გამორჩეული სამოსი სად შეიკერეო. სულ მალე მთელ ქვეყანას თქვენი ბრიჯები ეცმევა. გმადლობ. შევთანხმდით. მაისის პირველსავე კვირა დღეს ვმართავთ ქორწილს. ესე იგი ორ კვირაში. წვეულებას თქვენ გამართავთ? ცხადია. თქვენ ქალიშვილს როდი შეადგობინებთ? მაისის პირველ კვირა დღეს, დილით ადრე. ქორწილის დღეს? დიახ. მაქს. მაგრამ მაქს თავის ლოტეზე ფიქრის დროც კი აღარ რჩებოდა. თერც და მის შეგირც ერთბაშად იმდენი საქმე გამოუჩნდათ, რომ ხშირად დღესა და ღამეს მუშაობაში ასორებდნენ. როგორც ჩანს, ეს ახალი შარვლები მართლაც მთელმა ქვეყანამ მოინდომა. ახლა რომ მამამ ხედავდეს, ჩემით ცოტათი მაინც იამაყებდა. ლოტეც, პატარა ბიჭად კი არა, კაცად ჩამთვლიდა. ახლა უკვე მალე შევხვდები. ნეტავ როგორ არის? ანიოკელსა და ემილს რა ბედი ეწიათ? როგორ მენეტრებიან? ამასობაში იოკელმა ხელობა შეისწავლა და კარგი დურგალი დადგა. ეს კარადა ისეთი კარგია, რომ უკეთეს თვითონაც ვერ დავამზადებდი. მეც ვეღარაფერს გასწავლი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დღეიდან ჩვენი გზები გაიყოფა. მაგრამ რა კი შენზე უკეთესი შეგირდი არასოდეს მყოლია, დასასრულს მინდა რაღაც განსაკუთრებული გაჩუქო. არ არის საჭირო. წამოდი. აი, საჩუქარიც. ეს ტაბლა დღეიდან შენია. გმადლობ. ეს მშვენიერია. მართლა, ყოველ შემთხვევაში ასე იოლად არ დამეკარგება, როგორც თუნდაც
ოქროთი სავსე ქისა. ვიცი რასაც ფიქრობ, სრულიად ჩვეულებრივი ტაბლა. ასეთი ათასობით არსებობს, მაგრამ ეს სრულიად არაჩვეულებრივი ნივთია. ბლავ გაიშალე. ეს როგორ გააკეთეთ? გაგიკვირდა, შენ შეგიძლია. საკმარისია წარმოთქვა ტაბლავ გაიშალე. და რამდენჯერაც ვიტყვი იმდენჯერ? რასაკვირველია, გარდა ამისა შეგიძლია თქვა ტაბლავ მწყერი. რელიზი მომზადებულია სრულად კომის მიერ. ასეთ ტაბლას მე მჩუქნით? ხო, შენ ახალგაზრდა ხარ, გულმოდგინე. შენი იყოს, ახლა კი მივირთვათ. გმადლობ. დიდი მადლობა. ხოლო ემილმა მთელ ქვეყანაში საუკეთესო ხარისხის ქვილის დამზადება ისწავლა. შენგან საუცხოო მეწის ქვილე გამოვიდა. ვამაყობ შენით. თქვენი ვირი მეხმარებოდა. ო, არაჩვეულებრივი ცხოველია. გამოთხოვებისას მინდა ეს ვირი გაჩუქო. კარგია. შინ ფეხი დაბრუნება აღარ მომიწევს. ჩემო ბიჭო, ამ ვირს ადამიანის და ტვირთის გადატანაზე ბევრად მეტი შეუძლია. კი, მაგრამ სხვა რა შეუძლია? სიმღერა? სიმღერას თვითონაც შეძლებ. ახლა ვინახავ. ვირუკელავ, ვირუკელავ, წიხლი დახკარ, ბრიკლე ბრიტ. ოქრო? ფრთხილად. ზოგჯერ ოქროს სხვა რამეც მოხვება. და ასეთ ვირს მე მჩუქნით? ამ ვირს შეუყვარდი, იმიტომ რომ კარგად ეპყრობოდი. წაიყვანე და მომავალშიც როგორც მეგობარს, ისე მოეკეცი. გპირდებით. უკვე ყველაფერი შეგასწავლე, რაც კი შემეძლო. შენი შარვლების წყალობით შეძლებულები გავხდით. ვალებიც გავისტარეთ. სახლიც ახლა ჩვენ გვეკუთვნის და საკმაო ფულიც დაგვრჩა. ეს შენია. ძალიან ბევრია. არა, რას ამბობ. ეს ცოტა ოდენი საგზალიც. შიგნით მოცვის ნამცხვარიც არის. რაკი, ხვიძლი შვილივით შეგვიყვარდი. გადავწყვიტეთ განსაკუთრებულად დაგვესაჯუქრებინა. შიგნით რა არის? კეტო, ამოხდი ტომრიდან. კეტო, ჩახდი ტომარაში. როცა ვინმე დააპირებს რამე დაგიშალოს, ანუ სამართლოდ მოგექცეს, საკმარისია თქვა კეტო ამოხდი ტომრიდან. კეტო, ჩახდი ტომარაში. კეტო, ამოხდი ტომრიდან. კეტო, ჩახდი ტომარაში. ახლა ეს შენია. საუცხოო საჩუქარია. გმადლობ ყველაფრისათვის. შენით ვამაყობთ. მართლა? მართლა. გზად ჩინის და კენიოკელმა სასტუმროსთან ჩამოიარა. სიარული დაკანცულს ღამით მოსვენება შირდებოდა. მასპინძელო, ერთი დოკი ღვინოც მოიტანე. ცოლო, ერთი დოკიც წამოაყოლე. ახლავე. ღვინოვისთვის იყო. ჩემთვის. ოღონ მეც ნუღრდა აქცევ. როგორ გეკადრება? მასპინძელო, ღამის გასათევად ოთახი თუ გაქვთ? ჩემს სოს კითხე. ორი ტალერი თუ გაქვთ? დიახ, ინებეთ. ვახშმად რა მოგართვათ? გმადლობ, არაფერი. ბევრი ვიარე და დაკანცული ვარ. უცებ დამეძინება. საძინებლები მაღლაა. მესამე კარი მარცხნივ. გმადლობ. საეჭვოდ იქცევა.
როგორც ჩანს, თან თავისი სანობა გაქვს. Aba, ce motablov? Dres ravi survo. Shemtsvari khatami, kartopilita da lobioti. Ai ramesia momneba. Tablov gaishale. Shvenieria. Magram ici ram. Am qualapers ludi aratsqenda. Erti shekhede. Tablav gaishale. Gmatlob. Es khom. Jadokroba. Es tabla chemi unda gaxdes. Tabla უკვე გამოცვალე? Ხო. ხოჩა. რაღაც მომშივდა. მას მოდი ტაბლა გავშალოთ. ტაბლა. ბაბადიეთ? უკვე დაგეტილია. ღამის გასათევად ოთახი მჭირდება. კარგად გადაგიხდით. ოღონდ წინასწარ გადაიხადეთ. ფული გარეთ მაქვს, ჩემს ვირთან. ახლა ვიდაუბრუნდები. შეიძლება ვირი თავლაში დავაყენო. თუ საფასურს გადაიხდი, კი ბატონო. ის ვირთან ფულს რა უნდა? ვირუკელავ, ვირუკელავ, ციხლი დაჰკარ, ბრიკლებრიტ. ისეთი ვირი ხავს უკანალიდან ოქროს უშვებს. ო? ვის? ჩვენ სახალს თომარს. ოქროს? ო. მაგ ვირის ნაცვლად თავლაში ჩვენი ვირი უნდა დააყენო. ნახე შენი საქორწინო კაბა. არ მოიზომავ. სულ მალე მამაჩემს გაიცნობ და ლოტესაც. მოგეწონება. მალე დარწმუნდები, რომ მართალს ვამბობ. აბა, ეს ვინ გამოგვეცხადა? გამარჯობა, პარტნიორო. აქვე მომკალით. თუ ახალ გამომცხვარი მოცვის ნამცხვრის სუნი არ მცემდეს. არანაირი სუნი არ მცემს. წესი ხომ გახსოვს? შენ სიცოცხლე? ჩვენ კი შენი ტომარა. ოღონდ ამჯერად ხრიკების გარეშე. ზურგს უკან რა გაქვს? არ ამგონი ამის გაგება გინდოდეთ. რა თქმა უნდა გვინდა. თუნებას დამრთავ, ჩავიხედავ. სტრაფად. კი ბატონო. კეთო გამოდი. კეთო ჩანთიდან ამოდი. რა გჭირს? ხაჩაღო გაიქეცი. შენი აზრით აბარას ვაკეთებ. ჯოხო ამოდი. შეშავ გამოძვერი. თქვენ ორნი ჩემთან. შენ კი ტომარა მომეცი, თორემ ვისვრი. მეც ვისვრი. მართალია. ტომარა, რა თქმა უნდა, კეტო, ამოხდი ტომრიდან. Iva. Ai
ეს რა იყო? მიშველეთ! მიშველეთ! ეს რა უბედურებაა! დაეხმარეთ საბრალო უსინათლოს. ჯოხი, ჯოხი დამიბრუნეთ. ახლავე დამიბრუნეთ. ჩემი ჯოხი მომეცით. გეტო ჩახდი ტომარაში. აქედა როგორ ჩამოვიდე? დარწმუნებული ხართ, რომ საკმარისად მოკვდათ? კი, კი, საკმარისია. ვირუკელავ წიხლი დაგარ ბრიკლებრით. რაო, რა გჭირს? ასე ცოტა დაიღალე. იცოდე, ამ საღამოს ისევ მოვალ. შაშხი, ყველი, კვერცხი, ტაბლავ გაიშალე. ეს ვირი ნამდვილი განძია. ცუდია ოქროს მოცემას რომ მოუგლო. მასპინძელო, შენ ხართ? საუზმე არ გაქვთ? შია! იოკელ? ემილ! შენ ცალში ბრუნდები? ხო, მეწის ქვილე გავხდი შენ? მე დურგალი, მიამბე, ჯერ ვისაუზმოთ. კარგი იქნებოდა, მაგრამ საჭმელი არაფერია. ასე აჯობებს კიდეც. რა სიტყვი გარეთ მზის გულზე დავსხდეთ და შენ ცხოვრებაში უგემრიელე საუზმეს გაჭმევ, კარგი? კარგი, მაგრამ საიდან? ნახავ. კვერცხზე რა სიტყვი? შაშხზე? ყველსა და პურზე? ცოტაოდენი ხილიც არ იქნებოდა ურიგოდა რძეც. ხო, მაგრამ ეს ყველაფერი სადვიშოვოდ. ახლა ვენახავ. გაკვირვებისგან თვალებს დააჭყეთ. აი ასე. ახლა კი? ახლა კი ყურადღებით იყავი. დაბლავ. მაქს! მაქს! იოკელ, ემილ, შენ აქ რაღას აკეთებ. სამოგზაუროდ ვიყავი. მე ახლა თერძი ვარ. შენ? სამოგზაუროდ? მოდი აქ. იოკელ, ემილ, ჩვენი პატარა თერძი გამხდარა. თქვენ რომ გაწვიათ ეგ შარვლები, მე გამოვიგონე. მართლა? ეს კი? ჩემმა ოსტატმა მადლობის ნიშნად მაჩუქა. შიგნით რა არის? ხის კეტი. ჯობს ყველაფერი საუზმისას გვიამბო. ჩანს შენი ოსტატი მართლაც გაგიკვირვებია. ახლა კი ყურადღებით. ტაბლავ გაიშალე. ერთი წუთით. ტაბლავ გაიშალე. ეს რას ნიშნავს? ახლავე. ტაბლავ გაიშალე. როგორც ჩანს, ჩვენ შორის ერთადერთი ვარ, ვინც ოსტატისგან მართლაც ფასეული რამე იღო საჩუქრად. თუ გინდათ ერთი ნაჭერი მოცვის ნამცხვარი კიდევ დაგრჩა. მოემზადეთ. ვირუკელავ, ვირუკელავ, წიხლი დაჰკარ, ბრიკლებრიტ. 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 რას აკეთებ? გამაგებინე. მოიცადე? ეს ჩემი ვირი არ არის. ჩემ ვირს შავი ფეხი არ აქვს. ეგ რომ თქვი ახლა, მე შევამჩნიე. არც ესაა ჩემი ტაბლა. ეტყობა შეგვიცვალეს. უსათუოდ მსუქანი მასპინძლისა და მისი ცოლის ნახელავია. ისეთ დღეს დავაღრით. ამაში მე დაგეხმარებით. შენ? არა, პატარა. გვაპატიე, მაგრამ ეს მამაკაცების საქმეა. მასპინძელო, გამოდი, სალაპარაკო გვაქვს. რახმაურია, რა ხდება? სად არის ჩემი ვირი? ეს კი? ჩემი ტაბლიდანაა. ასეთი ნამცხვრის გამოწყობა თქვენ არ შეგიძლიათ. ორივე გაგძარცვეთ. ასეც რომ იყოს, რას მოიმოქმედებთ?
Vigebo, samam de vitli, da akedan dai gargebit, erti. Kurde bihart. Ori. Ase ubralot verga guagdept. Sami. Amasut odept argument. Sore damis kmaminda. Ho, care tu prosupta haeria. Marta lihar. Aka ori haeri dentita agashgentili. Virisa da tablas dabrunebashi martla shemidzlia dagekhmarot. Patara, ახლა ხუმრობის ხასიათზე ნამდვილად არ ვართ. Მადროვეთ. Макс, სისულელეს ნუ ჩაიდენ. Რას აპირებ? Ხაჭა გავაკეთე. Ასეთი მეც მყავდა. Ძაღლს მკაცრად უნდა მოექცე, თორემ არაფერს დაგიჯერებს. Რა მოგართვა სტუმარო? Საჭმელი მინდა. Წოდი თუ გაქვთ? Და რამის გასათევი ოთახიც. Ღორის ბარკალი? Სიამოვნებით. Დაბძანდით. Ახლა მივხვდი. Ეს ის კაცია მაშინ ტყეში რომ გაგაგდო არა? Დირი. Არა. Ლოლოდე. ვიცი ეს ყველაფერი შენთვის იოლი არ არის. Მაგრამ იმაზე იფიქრე როცა იოჰანის ცოლი გახდები, რა უზრუნველად ვიცხოვრებთ. Მე ბედნიერად არ ვიცხოვრებ. Petro. Gauk me korzili. Argamova. Shtalerma chem sanatvot puli mokza. Ragat sitkhom unda viarsebot. Manamde tkhom varsebobdit. Zekhvida lori ar mcirdeba. Zarmodgenats ki ar gaqs. Ek puli rom ara. Ukve didi khania sakhukarsats davgargavdit. Kheli tkhoreba gaqirvebashi gavatare. Minda shen maints itkhovro uket. Da, amitom khvalsoflis dasats inshterze matkhoveb ara. Saidan itsi rom kortili khval aris. Vitsi. Da tsaslas ar vapirem. Tsakhval, autsileblat tsakhval. Ase gemrielot, tkventan arasodes gvisadilia. Akhali mzareuli qvaps. Ისე დავნახრდი, ნამცხვარსაც კი ვეღარ შევჭამ. Ახლა დასვენება მინდა. Მაგრამ ერთი რამ უნდა გკითხოთ. თქვენი სახლი საიმედო თუა დაცული? Რას გულისხმობ? Ტომარაში ძალიან ძვირადღირებული ნივთი მაქვს და ძარცველების მეშნია. Შიშინო გაქვთ სტომარო. Თქვენც და თქვენი განძიც აქ ისევე ხართ დაცული, როგორც ჩვილი დედის მუცელში. ასეა. თქვენი ოთახი მაღლა, მესამე კარი მარცხნივ. უდარდელად დაწექით და მოისვენეთ. Eto amohti tomridan.
ყოფილი ხარ? მშვენიერია, გეტო ჩახდი ტომარაში. იქნებ არ გეყოთ? არა, გთხოვთ. შეგვიბრალეთ. შეგვიწყალეთ. იქნებ შეგიწყალოთ კიდეც, თუ კი ჩემს ძმებს ვირსა და ტაბლას დაუბრუნებთ. ყველაფერს დავაბრუნებთ. ვირი ძველ საკუჭნაოშია. ტაბლა სამზარეულოში დგას. გთხოვთ, შეგვიბრალეთ. კარგი. და იმოქროსაც დამიბრუნებთ, რაც ვირს უკვე დააყრევინეთ. დიახ, დიახ. არა. არა? გეტო ამოხდი? არა, გთხოვთ. არა, გთხოვთ. არა, ყველაფერს მოგცემთ. კეთილ ადამიანო. კეთი ტომარაში დატოვეთ. მაქს. ბერტა? ბერტა, შენ ხარ? ისე ძალიან მწუხვარ. გთხოვ, მაპატიე. კარგი. მართალია ბოროტად მეხუმრე, მაგრამ შენ რომ არა, სახლიდან წასვლას ვერასოდეს გავბედავდი. მას შევრიგდეთ. ო. გაიქცა. რაო? საძინებელში ჩავგედა, მაგრამ ნახეთ რა უქნია. საით გაიქცა? მეც მაინტერესებს. უპატარძლოდ, ქორწილი ვერ შედგება. უნდა მოვძებნოთ. ხო. ცხენები მოვიყვანოთ. ხმებს დაუძახე. წამოდი. წავიდეთ. თვალებს ვერ უჯერებ. ეს ჩემი ვირია? ხო. ეს ჩემი ტაბლა? ხო. როგორ მოახერხე? გრძელი მოსაყოლია. ნამდვილი გმირი ხარ. არც კი ვიცი სიკეთე რითი გადაგიხადოთ. ეს ადვილია. პატარას ნუ გარმიწოდებთ. სპირდებით პატარა. ბერტა აქ საიდან გაჩნდა? ო, ეს გრძელი მოსაყოლია. იოჰანი. რა საზეიმოდ ხარ გამოწყობილი? დღეს ქორწილი მაქვს. გილოცავ, მაგრამ პატარძალი დავკარგე. ვინ არის ის ბედნიერი? ლოტე. ხომ არ გინახავთ? არა? იოკეო. მამა. Эмил. Макс. Мапатие. Мапатие тхас რომ დაუჯერე, შენ კი არა. შვილებო. ეს ჩემს ხოვრებაში საუკეთესო დღეა. მიამბეთ რა გადაგხდეთ, როგორ ხართ? და სამივე ძმა თავისი ამბავი მამას წვრილად უამბო. როგორც მოსალოდნელი იყო, мама გაოცებისაგან გონს ვერ მოსულიყო. ხო, მაქსი რომ არა, შინ ხელცარიელები დაუბრუნდებოდით. არაფერია. მაქს, ბოსელში ვაშლები ცავზე კალათად დგას. თუ შეიძლება გამოიდანე. ახლავე. ლოტე? მაქს. მეგონა ვეღარასოდეს გნახავ. როგორ დავაშკაცებულ ხარ? შენ კი უფრო გალამაზებული ხარ. მეგონა დამივიწყე. არა. მე შინოდა აღარასოდეს დაბრუნდებოდი. არა. ამას უდიდესი განძივით ვინახავდი. თანაც ხომ დაგპირდი, რომ დაბრუნდებოდი. როგორც ჩანს, დამაგვიანდა. თხოვდები. მაგრამ იოჰანეზე კი არა, შენზე. ჩემზე?
Megona s-a curtit în ochi tăuze, ba mama căsma unde gădă. Da, găsuți. Loteșen gădă male. Răscuia gădă o male. Mei sau iguane. Moja magiret? Megoni upro rzlat. Sit voi supleba me sunda momcet. Me pirul rikshi. Ce mi puli dabruneba minda. Puli agar damrcha. Ma tertmaneti uvart. Hels verse ușlit. Logor verse ușlit. Ce certi staler. Sakmem și dobienat gavorbiot. Mama. Aire. Și am o smeșenie harcebis da sa parat tukmara. Ce mi valia argat? Să uitați. Mere haukna. Șen valtra udzei curtineb. Iz lote sa uit la mazi ara ristana tsulelia. Șen ișe sa perisia. Lote Klopenbach. Gamum grobi tsolat. Diach Maximilian Klopstock. Gamok webi. Mezaval. Gmadlo prom chemilode Johannes Gangatavisuple. Ime. Realizim on zadebulia srulat komis mier. Kargi ikneba tu darchebi. Goni lote chemtan laparaks armo indomebs. Lotes gamo arktkhov darchenas. Es memsus. Shen. Ძალიან გამიხარდება. Ამათ რა გამოსდით? Როგორც ჩანს, გვარში გვაქვს. Адеки. Моди. Cahsos rezervăm varti șobdi. Rogorara. Sinam dule și șentuis. Pitris rtos moscot amindoda. Mahsos. Asetit esia. Pitris tot iscueșvin ca sertmane sorgerunda acoțos. Martla? Ha. Die Geschichte und eine neue beginnt. Ach ja, und wenn sie nicht gestorben sind, dann leben sie noch heute.